გაგრძელებო. ღმერთი ჩვენთანა. ჩვენ მხოლოდ სიყვარული გადაგვარჩენს. სიყვარული უნდა იყოს ჩვენ სკოლებში. ადამიანებო. სიყვარულია მთავარი. შორს ჩვენგან შური და გაუტანლობა. დაივიწყეთ სიძულვილი. შეიყვარეთ და შეგიყვარებთ ღმერთი. იყავით ღმერთთან. ისიც არ დაგტოვებთ. შორს ჩვენგან ტრობა. ვის სწავლოთ? მხოლოდ სიყვარული. ღმერთი ყველგანაა. დაინახეთ ის. ნუ შეეძულეთ სამყარო. დაინახეთ ღმერთი თქვენს გვერდით. აუტბოთ ერთმანეთ გულები. ამიტომაც. ადამიანებო. გიყვარდეთ ერთმანეთი. შევთხოვოთ ღმერთს პატიება. მე შენ მიყვარხარ. მე თქვენ მიყვარხარ. მე თქვენ მიყვარხართ. მე თქვენ მიყვარხართ. არ გავასალო ღმერთი შენი. სამყარო ჩემი სახლია. შენი სახლია. ჩვენი სახლია. ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ. ჩვენ ერთად შეგვნით ნადალ მამავანს. ჩვენ ეს შეგვიძლია. ჩვენ ეს შეგვიძლია. ჩვენ ეს შეგვიძლია.